სახელითა მამისაითა და ძისაითა და წმინდისა სულისაითა. როგორც თქვენმა სარწმუნოებამ შინებულად უწყის, წმინდა ეკლესია ჩვენი უადრეს წმინდა დიდმარხვისა იწყებს თავისი სამწყსოს თუ სამღვდელოთა თუ სამრევლოთა მომზადებას ამ განსაკუთრებული მარხვისთვის. ეს ის მარხვაა, დიდი მარხვა, რომელზეც თავადუფალმა გვიწინასწარმეტყველა. ერთხელაც თუ გახსოვთ მასთან მივიდნენ მოწაფეები და დაეკითხნენ, რატომ არის თქვა ფარისევლები მარხულობენ, ნათლისმცემლის მოწაფეები მარხულობენ, ჩვენ კი არ მარხულობთ. ვიდრე სიძე ქორწილშია, ვინ დაიწყებს გლოვას და მარხვას, მაგრამ დადგება დრო, როცა სიძე ამაღლდება, იგულისხმა თავისი ნება, შეპყრობა, ჯვარზე ამაღლება. აი ეს მარხვა მისი მხსნელი ნებების მოგონებაა პირველ ყოვლისა, რომელსაც განსაკუთრებულად კიდევ მოების შემდგომ წმინდა ორმეოცისა, ეგრეთ წოდებული ღნების შვიდეული, სადაც მეტი სიცხადით და ინტენსივობით, ასე ვთქვათ, ვიხსენებთ ქრისტეს მხსნელ ნებებს, ყოველივე იმას, რაც მოიმოქმედა ჩვენი საცხოვრებისათვის. გასული კვირიაკით, რომელიც იწოდება მეზორე ფარისევლის კვირიაკეთ, არსებითად უკვე დაიწყო ჩვენი მომზადება დიდ მარხვისთვის. და ეს იმდენად წმინდა მარხვათა შორის ამბობენ წმინდა მამები, რომ თუ წმინდად შეინახავ, მთელი წლის განმავლობაში ჩადენილი ცოდვებიც კი მიგეტევება, რაოდენ დიდი ძალა აქვს აქედან განსაჭით. აწინდელი კვირა არის ესევე მოსამზადებელი, რომელიც იწოდება უძღებიშვილის კვირა, ხოლო ამგვარად იწოდება სახარების იმ საკითხავით წმინდა ლუკასაგან, რომელიც დღეს ამოვიკითხეთ, სადაც გადმოცემულია იგავი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესის სწორედ უძღებშვილზე. და როდესაც ის ამ ამაღლებულ ქადაგებას ამბობდა, მას ჟამსაშინა კიდევ ორი სხვადასხვა იგავი წარმოთქვა, მაგალითად იგავი დაკარგულ ცხოვარზე, იგავი დაკარგულ დრაქმაზე და მერმე მოაყოლა ამას ეს იგავი უძღებშვილზე. არსებითად სამივე ეს იგავი ერთი შინაარსის მატარებელია. რამდენადაც დღევანდელ კვირიაკეს უძღებიშვილის იგავი არის აღებული, საკითხავად ბუნებრივი აქედან და მისი სახელი ეწოდება, როგორც მოგახსენეთ, მთელ ამ კვირიაკესა და შვიდეულს, აქედან გამომდინარე ჩვენ ვიმსჯელებთ სწორედ ამ კვირიაკის რაობაზე. რაზეა საუბარი? რომელ დაკარგულ ცხოვარზე, რომელ დაკარგულ დრაქმაზე და რომელ დაკარგულ ძეზე. მოდით კიდევ ერთხელ გულისყურით მოვუსმინოთ ამ იგავს. რამდენადმე ვრცელია, მაგრამ აუცილებელია მისი ხელახლა ამოკითხვა და არა მარტო საზოგადოდ, არამედ ადგილ-ადგილას დუგნებავს განმარტება სულიწმინდის მადლითა და წმინდა მამათა დახმარებით. მერმე იტყო და უფალი და თქვა, მერმე როდის აი ამ ორი ხსენებული იგავის შემდგომ. კაცსა ვისმე ესხნეს ორძე და რქვა უმწემესმან, უმწემესი ძველ ქართულად უმცროს ნიშნავს. და რქვა უმწემესმან მან მამასათვისა, მამაო, მომეცმე, რომელი მხდების ნაწილის სამკვიდრებელისაი. წმინდა მამათა განმარტებით უფროს ძეში მოიაზრება ერთა შორის ისრაელის ერი, ებრაელების ერი, რომელიც ღმერთმა უპირველესად ამოირჩია ყველა სხვა ერებთან შედარებით და აზიარა საფრთხო შულს თავისი წინასწარმეტყველისა და შვილისდებელის მოსეს მიერ, რაც ოდნასაც იგი აღრმავებდა თუ 4-და დიდთა წინასწარმეტყველთა, თუ 12-და მცირეთა წინასწარმეტყველთა, ესევე პატრიარქთა და მართალთა მიერ. ისე რომ ისრაელი ერი უწინარესად ამოირჩიეს, მაგრამ თავისთავად ადამიანს რჩეულობა არ აცხოვნებს. აცხოვნებს მხოლოდ და მხოლოდ წმინდა ცხოვრება და როგორც ივანე ოქროპირი ამბობს, არათუ უწინარესად ამორჩევა არ აცხოვნებს ადამიანს, არამედ ქრისტეს ზეობაც კი არ აცხოვნებს თუ წმინდად არ იცხოვრებს. და ღვთისმშობელი მარიამი რომ ღვთისმშობელია, დედა ღვთისა, მას ესეც არ აცხოვნებს თუ არ დაიმარხავს ქრისტეს ცნებებს. შესაბამისი ადგილი არის სახარებაში, როდესაც ერთხელ ქრისტე ამაღლებულ ქადაგებას ამბობდა და უთხრეს, რომ აქ დედაი შენი არიან და ძმანი შენი, ანუ იოსებ დამწინდველი შვილები და გეძიებენ შენ. ქრისტემ არც გაიხედა იქით, საითაც მიანიშნეს, განართხა ხელი მსმენელებზე და წარს თქვა, აი დედაი ჩემი და ძმანი ჩემნი და დანი ჩემნი, ვინც ისმინოს ჩემი ზეციური მამისა,
და დაიმართლეს. მე მამისას რაც მამა მომცა, მე იმას გაძლებ თქვენ. მე და მამა ერთი ვართ, სულიწმინდასთან ერთად, ყველა წმინდა სამება. და ეს მოძღვრება მერმე და მერმე ადრეულ შუა საუკუნეებში ჯერ კიდევ ქრისტიანობის გარიჟრაზე წმინდა და ღმერთშემოსილმა ღვთისმეტყველმა მამებმა და მასწავლებლებმა ეკლესიისა გზადაგზა განგვიმარტეს და საბოლოოდ ჩამოაყალიბეს მტკიცედ სწავლება, რა თქმა უნდა, წმინდა წერილზე დაყრდნობით ყველა წმინდა სამება ღმერთზე. უმცროსი ვინ მოიაზრება უმწემეს ძეში მოიაზრებიან ყველა დანარჩენი ერები, მათ შორის ჩვენი ქართველი წინაპრები, იბერიელი და კოლხნი. მოდით ახლა ნახოთ, მივაქციოთ საგვარეულო ყურადღება იმასაც, რომ ამიგავში უფალი როგორც ამბობს, ხმა უფროსმა ძმამ კი არა აიმაღლა, რომელსაც ჰქონდა უპირატესობა უმცროსთან შედარებით, არამედ უმცროსმა აიმაღლა და რა თვალსაზრისით მოითხოვა მემკვიდრეობა. თუმცა მამას შეეძლო მიეცა ეს მემკვიდრეობა და შეეძლო არც მიეცა. ის თავისთავად ის ფაქტი, რომ უმცროსმა ძმამ აიმაღლა და თავის უფროს ძმაზეც აიმაღლა თავი, აჩვენებს, რომ მას განზრახვაში ჰქონდა მამის სახლი დაეტოვებინა, მაგრამ არა უბრალოდ დაეტოვებინა, არამედ სამემკვიდრო წაეღო, რომელიც სათუო იყო მისცემდა თუ არ მისცემდა მამა. ამიგავიდან შანს, რომ მამა არის უაღრესად ბრძენი ადამიანი და გულმოწყალე. წმინდა მამათა განმარტებით მამაში მოიაზრება მამა ღმერთი, უფალი ღმერთი. იქ სადაც ნახსენებია ბოლოში იგავისა ტარიგი მოიაზრება ძეღვთისა, რომელიც დაიკლა ჩვენისა ცხოვრებისა, ჩვენნაირი ცოდვილებისათვის, უძღები შვილებისათვის. და გზადაგზა მამათა მიერ მოგაწვით განმარტებას, რაც ნიშნავდა, რომ მამამ და როგორ აღადგინა უმცროსი შვილი ღირსებაში ყოველივე იმის შემდეგ, რაც სამკვიდრებელი დაკარგა და მეძავებთან გაანიავა. მაშასე უმცროსმა შვილმა აიმაღლა ხმა და წარსდგა. მამაო, მომეც მე იმპერატიულ ტონში ამბობს, ბრძანებით ფორმაში, მომეც მე, კი არ ითხოვა, მოითხოვა. რისი უფლებაც შვილის მიხედვით მას არ ჰქონდა. არანაირი წილი არ ჰქონდა ის, რომ მამას ჰქონდა მემკვიდრეობა. ეს მამამ თავისი შრომით და როგორც იგავიდან ჩანს, უფროსმა ძმამ მოიპოვეს ეს სამკვიდრებელი. როგორც ჩანს, უმცროსი შვილი იყო მცონარე, სარმაცი. აი ჩვენ შვილებშიც რო გავარჩიოთ, პორციელ შვილებში. ზოგი თავმდაბალია, მორჩილია, დამჯერია, სწავლას ეწაფება, უყვარს შრომა, მაგრამ არიან ამა თუ იმ ოჯახებში შვილები, რომელსაც არაფერი მსგავსი არ ახასიათებთ. მაგრამ პრეტენზიები დიდი აქვთ. აი დღევანდელი გამოთქვა რო ვიხმაროთ, როდესაც წამოიზრდებიან, უნდათ რომ დამოუკიდებლები იყვნენ ყველანაირად, გარდა მატერიალურისა. მატერიალური ჩვენ უნდა უზრუნველყო. ხოლო ვნებების დაცხრომა მათზეა დღევანდელი გამოთქმა რომ ვიხმაროთ. სამწუხაროდ არიან ასეთი შვილებიც, არა ყველა, მაგრამ ამა თუ იმ ოჯახში, თუმცა კაცმა რომ სთქვას, ასეთი შვილების რაოდენობა უფრო მატულობს. საზოგადოდ კაცობრიობა არასწორი გზით მიდის და ვითარდება. რასაც პროგრესს ეძახიან დღეს და სანაკებოდ მიაჩნიათ ფსევდოლიბერალურ სამყაროში, სინამდვილეში არის რეგრესი. ზნეობის, ადამიანობის, კაცობის და ასე შემდეგ. ახლა აღარ მოყვები ამის ჩამოთვლას. ორიოდე დღის წინ დავიწყეთ ერთი ძალიან ძალზედ საინტერესო წიგნის თარგმნა. ავტორი არის არქიმანდრიტი ნაომი ვაიბოროდინი. 280 გვერდიანი, თუმცა მცირე ფორმატის, მაგრამ 280 გვერდიანი საკმაოდ სქელტანიანი წიგნი არის. სათაურით ქვეყნიერების აღსასრულზე. წინასწარმეტყველებანი. არა უბრალოდ წინასწარმეტყველებიდან ციტატები არის მოტანილი, არამედ ეს ღირსი მამა მსჯელობს სხვა მამებთან ერთად ან წინასწარმეტყველებებზე და ცდილობს, რომ შეაპიროს დღევანდელ ჩვენს ცხოვრებას ის წინასწარმეტყველებები, რომელიც მაგალითად ზოგი წარმოიდგა მე-17 საუკუნეში, ზოგი ესე იგი 3-4 საუკუნის წინათ და ასე შემდეგ, მაგრამ ყველა როგორც სულიწმინდის, ერთი სულიწმინდის მოწაფე ერთსა და იგივეს ღაღადებს. აი მაგალითად ჩვენ თარგმნებთ იპოლიტე რომაელის დღეს ხსენება თუ არ ვცდები, იპოლიტე, ამ დღეებში ახსენება იპოლიტე რომაელის
წიგნი უკანასკნელ შამსზე გავშიფრდები. 17 საუკუნის წინ ცხოვრობდა და ეს წიგნი ტოვებს შთაბეჭდილებას, რომ ვიღაც დგას მემატიანე აქვე დღეს შენს გვერდით და იწერს იმას, რაც ხდება. ანუ 17 საუკუნით ადრე იწინასწარმეტყველა რა ვაებაშიც არის დღეს კაცობრიობა. მერე დახატულია სურათი, ქვეთავებად არის დაყოფილი და ერთ-ერთი თავია, მაგრამ როგორ მდგომარეობაში იქნება ეკლესია აპოსტასის, ანუ ღვთისაგან საყოველთაო განდგომის დროს, როგორ დაეცემიან წყემსების, ადგილობრივი ეკლესიები შეირგუნება და იშვიათობა და გამონაკლისი ის იქნება, რომ ბოლომდე დაიმარხოს ერთგულება ეკლესიისა. როგორ დღეში იქნება ხალხი, რა პოლიტიკური მოვლენები განვითარდება, რაც ვითარდება ჩვენს თვალწინ, როგორც ხედავთ უკვე და ეს როგორ იქნება ზნეობრივი სურათი თითოეული ადამიანის. და გამონაკლისი ვინც იქნება, ეკნება დევნა ამ ფსევდოლიბერალური საზოგადოებისაგან. რატომ არ ახარ ისეთი, როგორიც ჩვენ ვართ. უკვე ესე იგი, როდესაც ვთარგმნიდი, ვკითხულობდი რა ამ ადგილს, ამ ქვეთავს და ვთარგმნიდი, ვხედავდი, რომ პრაქტიკულად დღეს ეს უკვე ხდება და თანდათანობით საყოველთაო ხასიათს იღებს ადამიანებში. და შეიძლება აპოკალიფსის ენით ვთქვათ, რომ ახლოსვია ქრისტეს დიდებით დაბრუნება. თუნდაც პოლიტიკური თვალსაზრისით, სამხედრო, სოციალური და სხვა რა მოვლენები ვითარდება. შემდეგ ეს წინასწარმეტყველი გვაფსნობენ, როგორ ჩამოიშლება მსოფლიო ეკონომიკა. რა დღეში ჩავარდება, როგორი მტაცებლობა იქნება. ურთიერთმტაცებლობა და ბოლოს იქამდე დაკნიდება ზნეობრივად, როცა დიდი შიმშილობა დაიწყება ყველა მოვლენების შედეგად ამ გაუკუღმართებისა და ღვთისაგან განშურებისა, რომ ერთმანეთის გვამებსაც კი დაუწყებენ ადამიანები ჭამას. ერთი სული მაქვს, როგორც იტყვიან, როდის დავასრულებ წიგნის თარგმნას, თუმცა შრომა დევადია და ჩემი სიბერიდან და უზურებიდან გამომდინარე, ასე სწრაფად ალბათ არ იქნება. თუმცა ყველანაირად, უბრალოდ წიგნს კი არ ვთარგმნი. მე ამბებ ცხოვრობ. აი როგორც თუ ძალიან კადნიერად არ აღზერდება გრიგოლ ღვთისმეტყველსა და ბასილ დიდს მიბაძავდი. იმათ სამი გზა ჰქონდათ და ყველა მიდიოდა ერთი ტაძრისკენ, მასავლებლისკენ და შინისკენ. ორი გზა მაქვს. სახლიდან ეკლესიაში, ეკლესიიდან სახლში. სახლშიც ეკლესია მაქვს, იმიტომ რომ ოჯახს წმინდა მამებმა მცირე ეკლესია უწოდეს. თქვენც ასეთი ვითარება უნდა გქონდეთ. ასეთი ვითარება უნდა იყოს, რომ ერთმანეთს ხელი შეუწყოთ სულიერ ცხოვრებაში ოჯახშიც. მადლობა ღმერთს ღვთისმიერი მეუღლე მყავს, არანაირად არ მაბრკულებს, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ მე მყავს რა ოჯახი, რამეს ვაკლებ. რატომ? ჯერდი ბუნებაში მაქვს აღზრდაში. მეორეც, პავლე ტიმოთისადმე ეპისტოლეში გვასწავლის, კაცი, რომელიც ოჯახზე არ ზრუნავს, წარმართზე უარესია. წარმოგიდგენია თქვენ? ბუნებრივია. ეს ასეც არის. მაგრამ ახლა გაიზარდნენ შვილები და სხვა და სხვა და ნაკლები სჭირდებათ მათ ზრუნვა და ბევრს უკვე თითქმის ყველას აქვს თავისი ოჯახი, აქედან გამომდინარე მე მეტი დრო მაქვს ვიყო უფალთან. აი რომ რა მოხდიდებული პავლე, კაცი რომელსაც ცოლი ხავს წინოს, ცოლს სათნო ეყოს, ანუ მოსაწონი გახდეს ცოლის, ხოლო ვისაც ღმერთი ხავს, წინოს ღმერთს სათნო ეყოს. ანუ ერთგვარად მაინც ცოლი ოჯახი თავისებურად თითქოს აშორებს ღმერთს. მაგრამ ღმერთი, რომელმაც თვალი მოგცა, ვერ ხედავს, რომ მე მაქვს ოჯახი და მაქვს ოჯახური საზრუნავები. თუმცა თვალსაჩინარიდან ვცდილობ უფალი ღმერთი არ დავკარგო. რა თქმა უნდა, დღე ყოველ და დღე გამოშვებით ტაძარში ვერ მივალ, იმიტომ რომ მე მცირე ოჯახში უნდა ვიშრომო. მაგრამ მეორე ზოგიერთი ვარდება, მათ შორის ეგრეთ წოდებული ეკლესიური მეორე უკიდურესობაში. საერთოდ იკარგება ეკლესიიდან. თვეობით არ მოდის, ზოგი წელიწადში ერთხელ, ზოგი ორ წელში ერთხელ და დიდი გულით ითხოვს ზიარებას. და სხვადასხვა. უფალი ვიდრე აზიარებდა საგვარეულო თავის მოციქულებს, 3 წელიწად ნახევარი ასწავლიდა, აკურთხებდა, გასმედდა და როცა განწმიდა მათი სინდისი და მისცა ღვთისმეცნიერება, მხოლოდ მერეღა დაუშვა თავად უფალმა ზიარებაზე. აქ ჩვენთვის სწავლება, რომ ზიარება ზოგიერთ მოწვას ჩეულება, აი გარედან მოვიდა ამ ველური სამყაროდან, ცოდვილი სამყაროდან ადამიანი. რამოდენიმე კვირაში, უახლოეს ხანებში აზიარებს. ეს არასწორია. მაგალითი გვაქვს, როგორც მოგახსენეთ სახარებიდან. ჯერ განსავლოთ, ღვთისმადლით განწმინდოთ
და შემდეგ, როდესაც დაუშვებს სინდისი, დაუშვათ ჩვენ ზიარებაზე. ადამიანი რომ ღირსეულად, არასაჟელად, არადასაჟელად რომ ეზიაროს, ორი გარემოება უეჭველად. დაგიშვას არა მარტო ეკლესიამ, არამედ საკუთარმა სინდისმა. და რა მოხდება? თუ სინდისოთ ვეზიარებით, საჟელად გვექნება ზიარება, რომელიც თავისთავად მაცხოვნებელია და ცოდვათაგან განწმენდელი ადამიანის. ის რაც სიკეთეა, ჩვენ შეიძლება ბოროტებად გვექცეს. ჩვენგან გამომდინარე და არა თავისთავად იმ სიწმინდიდან. კაკიჩ, სიტყვამ შორს გავიტაცა, მიუბრუნდეთ საკითხავს იგავისა. მაშესე, მზაუბრულად მოითხოვა მამისაგან სამკვიდრებელი. და როგორ არის ნახეთ ნათქვამი? და განუყო მათ საცხოვრებელი იქი. არ გაუწყია შეგონება, რომ არანაირი წილი არ აქვს, მას შეუძლია არც მისცეს, რომ არის მზარმაცი და აქ შიში, რომ შეიძლება ყველაფერი გააბრიოს, რაც მოხდა კიდეც. არამედ ყოველგვარი ყოყმანის გარეშე, მაგრამ არაშინაგანი განშის გარეშე, მან განუყო საცხოვრებელი იგი. განუყო რას ნიშნავს, რომ მას და მის მას თავისი სამკვიდრებელი გაუყო. და შემდგომად არამრავალთა დღეთა შეიკრიბა ყოველი უმწემესმან მან ზემან და წარვიდა შორსა სოფელსა და მუნ განაბრია ნაყოფი იგი მისი, რამე თუ ცხონდებოდა იგი არაწმინდებით. მიაქციეს საგვარეულო ყურადღება, როგორ მოიქცა, როცა მიიღო სამკვიდრებელი უმწემესი ძმა. ერთმანეთს არ წასულა სახლიდან. ამით თითქოს ერთგვარი ტაქტი გამოაჩინა, რომ აი უჭირს მამის სახლთან განშორებას, სიყრმეს, იჭაბუკე გაატარა და მშობლიური კერა, ქართულად რომ ვსვათ. ასე შანს, მაგრამ ეს კი არ იყო მიზეზი, რომ რამოდენიმე დღე, როცა მიიღო სამკვიდრებელი, გაჩერდა სახლში, როგორც იგავიდან ჩანს, მოანდომა იმას, რომ თავი მოეყარა, აღერიცხა, თავის შეიძლება ალბათ ზოგი რამ გაეყიდა, იმიტომ რომ წავიდა სხვაგან, ნიშნავს, რომ ამ ხარკამეს და იმას ზურგზე ვერ მოიკიდებდა. როგორც ჩანს, მან თავისი წილი გაყიდა, ყველაფერი, ეს მინიშნება არის ამიგავში, აიღო თანხა და დაადგა გზაზე. მხოლოდ ეს იყო მიზეზი და არა სიყვარული და მშობლიური გრძნობები, რომ რამოდენიმე დღე გაჩერდა მამის სახლში. წავიდა უცხოსა ქვეყანას, შორეულ ქვეყანაში, რატომ არის ეს ნათქვამი? იმიტომ რომ ეს რა ქართულად რო თქვათ, ეს რას ნიშნავს? მამის თვალს მიეფარა. იქ არ არის დაკონკრეტებული, რომელ ქვეყანაში წავიდა, რამდენად შორს იყო, რამდენად არ იყო, არსებითი მნიშვნელობა. ამით ნათქვამია იგავურად ამჟელობაში, რომ ის მამის თვალს მიეფარა. მამას რომ არ მიექცია ყურადღება, აი ახლა ის შვილებშიც ყოფილა, რომ დიდები არიან, ოჯახიც აქვს, მაგრამ ერთი მშობელი შეჩვეულია სიყრმიდან მასზე ზრუნვას. როგორც პატარას იზი აღიქვავს, მაინც, როგორც შვილია და იმიტომ ეს ზრუნვა აქვს და მიჩვეულია, რომ სულ ზრუნავდეს და გახიზიანება გამოუწეს შვილში. რა არის ბოლოს და ბოლოს სოლი მყავს, შვილები მყავს, როდემდე უნდა, მაშინ თავი დაუჭერია მშობელს, რომ ალბათ ამეტებს. ცოტა სხვაგვარად უნდა მოიქცეს. მაგრამ რა ძნელია მშობლისთვის. მთელი ცხოვრება ხო ის ამას აკეთებდა, ზრუნავდა შვილებს. მაგრამ როგორც ერთ-ერთ გაზეთში ამოვიკითხე წლების წინ, ლიტერატურული გაზეთი იყო, ჩვენ შვილებს ბევრი ჩვენთაგანი კი არ ავზრდით, არამედ ვზრდით, ვაჭნებ, ვასმებთ და ვაცმებთ. და შემდეგ შეუჩვეველს, ნუ შეჩვეველს ნუ გადააჩვევ. შემდეგ აქ პრეტენზიები ყველანაირად იყვნენ დამოუკიდებელი, მაგრამ მატერიალურად შენზე იყვნენ დამოკიდებული. და ეს შენი მოვალეობა, არანაირი მოვალეობა მამას არ აქვს, მეტადრე როცა კაცი დაოჯახდება, რომ იზრუნოს მასზე. თავისი კეთილი ნებიდან გამომდინარე შეუძლია გაუწოდოს დახმარების ხელი. რა თქმა უნდა, არა გულსგარეთ, გულითაც. ამას ალბათ პატარა გამოცდილება და სიბრძნე გვიკარნახეს ვისთან როგორ მოიქცეთ. თუმცა ქართველები ყველაფერში გადამეტებული რამ ვიცით და მათ შორის შვილებთან ურთიერთობაში. ამიტომ არის რომ ძნელია ასეთ შვილებზე ითქვას, რომ ისინი ან გვარის, ან ოჯახის, ან სამშობლოს მომავალი არიან. დღეს განსაკუთრებით და ეს სურათი რომ ვახსენებ წმინდა მამასთან წინასწარმეტყველებაში არის ნაწერი, როგორ იქნებიან ბოლო დროის პორტრეტი ადამიანის, ბოლო დროის ზნეობრივი, ნუ რა ვიცი, ბევრი რამით სამწუხაროდ შვილების ერთი ნაწილი გვანან იმ პორტრეტს ძალზეთ, სამწუხაროდ. მაგრამ ტოვებს რა უფალი ცოცხლებში, ესე იგი მათაც, როგორი ბოროტიც არ უნდა იყოს ადამიანი,
აძლევს სინანულის დროს და არა მარტო დროს, საშუალებას, ან მადლს და ისე მოუწყობს ცხოვრებას, ისე პერიპეტიებს შეუქმნის ცხოვრებისა, რომ იზოლებული ხდება დაფიქრდეს მე. როგორც ეს უფროსი შვილი, ვიდრე არ გაღატავდა, ვიდრე კუჭი არ აეწვა და არ მოაგონდა, რომ მამაში დაქირეებულ საყურებსა თავზე გადაზდიოდა პური და თვითონ აქ ღორის საჭმელი ენატრებოდა, მანამ არ ჩავარდა სინანულში. ისე რომ აი ახლა რომ თან როგორ არის ნათქვამი, ახლა იგავში წავიქთ, რომ იმ ქვეყანაში ჩამოვარდა შიმშილი. ანუ მინიშნება, რომ იმ ერთი ადამიანისთვისაც კი შეიძლება მოხდეს ეს იმ ხარეში. ისე უყვარს თითოეული ადამიანი, რომ რამდენიმე შეიძლება ერთგვარი ჩრდილი მიადგეს, რომ ის ერთი ადამიანი სინანულში მოვიდეს. სხვა გზით როგორ ჩანს, ეს მცონარე და მეძავი ადამიანი უძღები შვილი სინანულში არ მოვიდოდა. ღმერთი ხომ სიბრძნეა, მამაში ხომ მამა ღმერთი იგულისხმება და ესე იგი მან უწყის, როგორც მოციქული პავლე ამბობს, ყოველივე რაც კაცშია. არა მარტო ჩვენი გარეგანი ცხოვრება იცის, არამედ მან უწყის შინაგანი ადამიანი, ჩვენი გულის სიტყვები, ფიქრების, რახვები, სურვილები, ოცნება, დანატვრა და ასე შემდეგ. ბევრი სახელი შეიძლება უწოდოთ სხვა სულიერ ნიუანსებს, უпроსორეთ გულის თქმებისა, რაც ადამიანს აქვს და ამიტომ ერთ-ერთმა მოციქულე ფარსები იაკობამ უნაყოფო ცარიელი ღრუბლები უწოდა ქარის გარო მიმოიტაცება. აი ასეთია ზუსტად უძღები შვილი. ეს არის მისი ნამდვილი დახასიათება. მან შტავიდა შორს ქვეყანა შორსა სოფელსა, მიეფარა მამის თვალს და მუნ განაბნია ნაყოფი იგი მისი რამე თუ ცხონდებოდა არაწმინდებით. ესე იგი ერთხელ არ დაფიქრებულა როგორი სიმწრით, რაოდენი შრომით, ქართულად რომ ითქვის წელებზე ფეხის დადგმით, მოაგროვა სამკვიდრებელი ძეებისთვის. ეს თავისთავად იყო, ამას ბრუნავდა, ეს იყო მისი ცხოვრების წესი. შრომაზე ღმერთმა ჯერ კიდევ 64-ში გვაკურთხა. პირველად თუ წავიკითხე სემინარის პირველი კურსის სტუდენტი ვიყავ, გამიკვირდა კაცო. ადამი 64-ში იყო, რა თუნდოდა შრომა, რომ უბრძანა, რომ მოუვარე ამ ხელმცენარეებს და ასე შემდეგ. მოგვიანებით წმინდა მამებთან თქვა გრიგოლ ღვთისმეტყველთან ამოვიკითხე, რომ აქ საუბარი არის ინტელექტუალურ შრომაზე. ღვთაებრივი აზრები უნდა გაეჭრება, სულიერ აზროვნებაზე არის ლაპარაკი, მაგრამ ესეც შრომაა და როგორც მეცნიერები გვასწავლიან, ინტელექტუალური შრომა უფრო მძიმეა, ვიდრე ფიზიკური შრომა. და უფრო იფიტება ადამიანი და ძალების აღდგენას მეტად საჭიროებს. ახლა ერთ-ერთი აბოდერიმე დღის ერთ-ერთი აკადემიკოს ცნობილი ბეხტერევას ტვინის ექიმი იყო, მეცნიერი თქვენ ენაზე რო ვთქვათ, წავიკითხე ძალიან საინტერესო და სიღრმისეული დარიგებები. თავდაპირველად იყო უღმერთო, არ წამდა, მაგრამ ღმერთმა ისე მოუწყო, რომ ახლობლის სიკვდილის შემდეგ გახდა გამოცხადება ჰქონდა პირდაპირ, გახდა მორწმუნე და ღრმად მორწმუნე. ღვთისმოსავი ადამიანი და ეს გვასწავლის ასეთ რამეს. ზოგიერთს გაეღიმება, მიამიტობა ეგონება. ეცადეთ 10-ის ნახევრიდან 2-ის ნახევრამდე გეძინოთ, იმიტომ რომ ტვინის განწმედა აი ამ პერიოდში ხდება ღამე. და რა ბრძნულად არის ადამიანი, თითქოს რა არის, მოკვდავი არსება აღწნადი და რამდენი სიბრძნეა ჩადებული. სიბრძნის ანაბეჭდი ჩანს ადამიანზე, გარეგან ორგანოებზე, შინაგანზე, მეტადრე სულზე. ესე იგი, როდის რა ვაჟინები, წვენები, სითხეები უნდა გამოიყვეს და თვითონ თავისი დანაშილება. ადრენალინი რომ ადრენალინია, ესეც საჭიროა ადამიანში. იმიტომ რომ შიშის გრძნობა და სხვა ადამიანს აჩერებს უგუნურებისგან და ბროტებისგან. დღესაც თქვი ერთ გადაგებაში ადამიანს რომ შიშის გრძნობა არ ქონდეს, ერთ დღეში ამოწყვეტავდნენ ერთმანეთს. ტყივილის და შიშის გრძნობა, ანუ ნერვიული სისტემა და სხვა, იმიტომ აქვს ადამიანს რომ ამასაც მოერიდოს და არა მარტო ამისთვის არის რა თქმა უნდა საჭირო. ეხლა ყველაფერს ვერ მოვყვები, ჯერეთი რომ მეცნიერი არა ვარ, თუმცა ზოგრას მე ვეცნობი დიდი სიხარულითაც, არა უბრალოდ კითხულობ, არამედ სიხარულით ვეცნობი და ჩემთვის აღმოჩენებია, რასაც კითხულობ, ასეთ ცნობილ მოაზროვნეებთან და არა უბრალოდ მეცნიერები არიან, ისინი არიან ღრმად მოაზროვნე ადამიანები, რა თქვა, ბლეს პასკალი, იგივე ბეხტერევა ნატალია და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. საერთოდ ჩვენ ამით უნდა ვიყოთ დაკავებული. ჩვენ ხო ღმერთის ნაყოფი ვართ, მისი შემოქმედების და ყველაზე ძვირფასი მის თვალში, ყველა ქმნილებაზე მაღლა ვდგება. დედამიწა და მზის გალაქტიკა კი არა, მილიარდობით გალაქტიკებიც კი ჩვენთვის შეიქმნა. და როცა აღარ იქნება ადამიანზე არც ერთი ადამიანი ბოლოშავს, აპოსტასიის შამს ჭეშმარიტების ხმა მიიღოს, აზრს დაკარგავს არა მარტო ადამიანის არსებობა, ასეთი ადამიანების, თუ შეიძლება ამათ ადამიანები უწოდოთ,
იმიტომ რომ ადამიანი იბადება დაპერწყალებით ზეცას ესწრაფდეს. სინამდვილე ეს არის მისი მაღალი დანიშნულება და ერთადერთი ნამდვილი დანიშნულება. და ესე იგი აქედან გამომდინარეა ყველაფერი. მაგრამ რა ვთქვათ, ამისგან ყველაფრისგან ჩვენ შორსა ვართ. ამებზე კი არა, ყველაზე არსებითზეც აღარ ვზრუნავ სულზე, რომელიც უკვდავია ხორცისგან, სხეულისგან განსხვავებით. მაგრამ როდესაც ჩვენ მაგალითად კითხულობ სერიოზული მეცნიერების ნაშრომებს, ნააზრებს, იქნებას ადამიანის მოკვდავს სხეულზე, ესე იგი კიდევ უფრო ხედავ თუ რამდენად დიდი სიბრძნეა ქუფალს. შეხედავ ერთის თითქოს არაფერია, მაგრამ აი თვალი რო თვალია. ერთი ბეწო რამ არის? გახედავს და წამის ყოფაში გაივლის მილიარდობით სინათლის წელს. არ არის საყვირველი? აბა რა არის? ასევე ნებისმიერ ორგანოზე შეგვიძლია მივშელოთ. ღვიძლიც ავიღოთ, რომელიც ფილტრია, გული, რომელიც ტუმბოა ადამიანში და სხვა. ჩემი რჩევა იქნება, როცა საშუალება გექნება ინტერნეტის უაზრო თვალიერებას, ჩემთან რომ მოდიხარ მე ახსარებებზე და საერთოდ მოძღვრებთან, სადაც გარყვნილებასაც ეწაფებით, ესე იგი ფეიკებს კითხულობთ, როგორ დღეს ეთქმის, 1000 სისულელეს და გამონაგობს ჭორს და დეზორიენტირებული ხართ. აქედან გამომდინარე, ნამდვილი ორიენტირები გეკარგებათ, ფასეული რაც არის, დადებითი რწმენა, სამშობლო და სხვა, მე გირჩევდით რომ მიკითხოთ გნებავთ ამ მეცნიერთა ნააზრევი, არა მარტო წმინდა მამები. თუმცა, როგორც წმინდა ამბროსი ოპტინელი ამბობს, ეს წმინდა მამა კითხეს, რომ აი ხელოვნება, ლიტერატურა თუ შეიძლება გავეცნოთო. ფრიად სასარგებლოა შემეცნების პირველ საფეხურზე, მაგრამ გულუბრყვილობა მთელი ცხოვრება ამას მოანდომო. უკვე მე სულის მეცნიერებას უნდა დაეწაფო, რომელიც მხოლოდ წმინდა წერილსა და ღვთივ გამბრძნობილ მამათა ნაშრომებში არის და არცაც სხვაგან არ არის. კარგი, ძალიან შორს ავედით, მოუბრუნდეთ უბრწემეს მას და მის შეცდომებზე ვისწავლოთ ჭკუა. ცნობილი გამოთქმა ამბობს, ჭკვიანი ადამიანი სხვის შეცდომებზე სწავლობს ჭკუას და უგუნური ვერც სხვების შეცდომაზე სწავლობს ჭკუას და ვერც საკუთარი, ამიტომ იღუპება. აქაც უბედურია და იქ ხომ წარწდება და წარწდება. ეშმაკი ართობს, ყველაფერს აკეთებს, რომ არ იფიქროს გარდაუვალ სიკვდილზე, რომელიც თავისთავად არაფერი არა. ეს არის მარადისობაში გასასვლელი კარები. არც მეტი, არც ნაკლები, მაგრამ ხშირად დაგვიზუსტებია ორგვარი მარადისობა არსებობს. მარადისობა ჯოჯოხეთში, იქაც მარადისობა, მარადიული ტკივილია იქ. და მარადისობა სამოთხეში, მარადიული სიხარულია. მაგრამ რასაც მიაღწია დედამიწაზე ადამიანმა სიწმინდის სახით, ამას არ შერდება. მას ისეთი სული მიანიჭა ღმერთმა, რომ მადლის მიერ და არა სხვაფრით შეუძლია კიდევ უფრო სრულყოფილი გახდეს. როდემდე მამაო, რა საზომამდე? განუსაზღვრელად. იმიტომ რომ მისი ნეტარების, შემეცნების, სიხარულის, ღვთისმეცნიერების წყარო და სხვა თავად ღმერთი უფლის პირის სახის განჭვრეტა, როგორც აპოკალიფსი და ანდრეას სალოს ცხოვრება და არაერთი წმინდა მამა ამოწმებს, არის ქრისტეს ღვთაებრივი პირის სახის ჭვრეტა. ეს ანიჭებს ამ ყველა სიკეთეებს ადამიანს. და რამდენადაც ღმერთი არის გარეშე შემოუწერელი, მიუცდომელი და ასე შემდეგ, ეს ლტოლვა, სწრაფვა ადამიანისა, რომელიც სიწმინდის გზაზე დადგა უკვე ღვთისკენ, არის დაუსრულებელი. ანუ მისი სრულყოფილებაც არის დაუსრულებელი. სულ უფრო და მეცსა და მეც იდეს. იმიტომ რომ ღმერთი არის ამოუწურავი. ღმერთი არავის არასა და უხილავს დედამიწას. და იქ განჭვრეტილი იქნება წმინდანთა მიერ და ანგელოსთან. მაგრამ ადამიანს რაც მეტი სიწმინდე აქვს, მეტი თამდაბლობა. ანგელოზებზე აპოკალიფსში ესაიასთან და სხვებთან ნათქვამი, იერემიასთან თუ სხვა, რომ ისინი ღმერთის დიდების საღდარს რომ მოახლოვდებიან, ფრთებს იფარებენ თვალებზე. ესე იგი, იმდენად დიდი ნათელი ამით თამდაბლობას გამოხატავენ, კეთილ მოგრძალებას ღვთაება ღმერთის მიმართ. რომ არ არიან ღირსნი, ჭორეთნენ ღვთაებრივ ნათელს და პირის სახეს. ჩვენ პირიქით გვემართება. ერთი ორ მახვას გემოთ მოყარებით და ნაკროვანებით შევინახავთ, ერთი ორ ლოცვას წართქვავთ და ასე შემდეგ პატარა მოწყალებები შავიდენ და გონია რომ ჩვენი ადგილი სწორედ უფლის მარჯვნივ არის, სულ ცოტა ღვთისმშობელ მარიამის მარჯვნით. ეს ხომ თავხედობა, ეს ხომ ამპარტავნება არის.
ანგელოზები ვერ ბედავენ, რომელიც იწოდებიან არ დაგავიწყოთ მეორე ნათლად. ვერ ბედავენ პირველ ნათელს სწორებდნენ. ჩვენ აქ გონია რატომღაც რომ დავიმსახურეთ სასუფეველი. ერთ-ერთი ნიშანი ბოლო ჟამის ადამიანების, მათ შორის ეგრეთ წოდებული ეკლესიურების, როგორც წმინდა წინასწარმეტყველები ამბობენ, იქნება ის, რომ ისინი ჩათვლიან, რომ უღმართი შეხედულებების, მდარი შეხედულებების, წყალეპლობის და სხვათა მიუხედავად ისინი აუცილებლად ცხონდებიან. აი ესეთ ხიბლში იქნება ბოლო ჟამის ეგრეთ წოდებული ეკლესიური ბრძოლები. დღესაც არიან უკვე ჩვენ შორის ასეთები, როგორ თამამად ამბობენ ხოლმე ტიტულატურასავით ჩამოთვლენ ეკლესიური, აფსარებელი, მართლმადიდებელი და არაფრად არ უქნია ღმერთს სინამდვილეში. გულახდილად რომ გითხრათ. ადამიანს ეს არა აცხონებს. ადამიანი შეიძლება ტაძარში იშვიათად მოდიოდეს და ღმერთის სახელით სულდგმულობდეს, ცხოვრობდეს და რაც თავარია ცხოვრებაში ცდილობდეს ქრისტეს სიყვარული გამოავლინოს. უყვარს რა ადამიანები. და ეს გამართლდეს და თვითდაჯერებული, აგე გასულ კვირას როგორ იყო მეზორე და ფარისეველი. ფარისეველი პედანტურობით, დაწვრილებით ჩამოთვლიდა, რომ გრამობითაც კი სწირავს სერეცოს, სუნელოვან ბალახს, ღმერთს და ასე შემდეგ. რაში ჭირდება ღმერთს? ისია სააქვეყნა ადამიანი, ანგელოზი და ყოველივე, ხილული და უხილავი. ეს შენ ჭირდება, რომ მოწყალება გაწმიდოს სოდვისგან და მიგაახლოს ღმერთს. მეზვერე უსმინა, რომელიც ბოლოში იდგა და რა საკურთხეველთან, როგორც ფარისეველი, ესე იგი იმხელა სინანულმა გაიღვიძა, მაშინ თუ რომ ჩამოთვალა, ესე ამის ფონზე მას ფიქრობდა, რომ არაფერი არ გააჩნია. სიკეთე და ჯიღი დაიეთყა გულში და წართქვა სინანული. ღმერთო, მილხინე ცოდვილსა ამას და შემიწყალე მე, როცა სინანული გახჩოს, სიტყვებსაც ვეღარ პოულობ. ან კი რა საჭიროა მრავლის მეტყველება ღმერთის წინაშე. და რა თქვა უფალმა იმიგავის დასასრულ, განმართლებული გამოვიდა ტაძრიდან, არა თვითკმაყოფილი ფარისეველი, არამედ მონანული მეზვერე. ამიტომ ამიგავის განხილვაში დიდი მამა იოანე ოქროპირი ასმის და ამბობს. მას ჯობს ისევ ცოდვა სინანულით, ვიდრე სიმართლე თვითკმაყოფილებით. ქედმაღლობა, სვაუბრობა, ყოველგვარი განვიშორო. თუ კი რამეს თუნდაც სიკეთეს ჩაიდენ, ამბობს მოციქული იაკობ. ესე იგი ეს ან სახარიბაში წერია. შეთავს კი არ მიეწერო. არამედ თქვი, რომ რაც მევალებოდა, როგორც ადამიანს, როგორც მორწმუნეს, ის აღვასრულე. და ამაში შემეწია უფლის მადლი, იმიტომ რომ შთაგონებას, კეთილი აზრის, აღძვრას და აღსრულებას მიეწერება სულიწმინდა ღმერთს. მას სადღავარ მე ზოგიერთი ამბობს. აქ ახარ, კაბატოჯა, ცოტა ხანი დამაცალე, მაგაზე ელაპარაკები. შენი რა არის? თავისუფალი ნება. მე შემიძლია მივიღო ეს მოქმედება. შემიძლია თქვა საწტურების ქვეშ, სიძვის, ანგარების თუ სხვა, უარი ვთქვა ამას. ერთდროულად ორგან ვერ ვიქნები. არჩევანს ვაკეთებ. ისე რომ თვითონი თავის არჩევანს სამოთხეს თუ ჯოჯოხეთს, თავად აკეთებს დედამიწაზე. ღმერთი ცდილობს თავისი ანგელოზებით, წმინდანებით, სწავლებით, ყველა თავისი ბნებით, წიარებით, ყოველივე იმით, რაც მოგვანიჭა. უფალმა ღმერთმა აი საიდუმლო ლოცვას ვკითხულობდი და გონებაში ჩამევარდა ეს სიტყვები. ღმერთს მიმართავს მლოცველი ლიტურგოსანი მღვდელი და ესე იგი რაც სიკეთეები მოგიწია ჩვენთვის საჩინონი და უჩინონი. ზოგს ხედავთ ცოტას, უპროპერს ვერ ხედავთ. უჩინო სიკეთეების ღმერთისას. და ასე შემდეგ. ამიტომ თავი კი არ უნდა აიმაღლო ცარიელი თავთავივით. იმიტომ რომ თავთავი როცა სავსეა, იხრება პირიქით. ასევე სიბრძნე თავდაბალსდის ადამიანს და სირეგნე ქარაფშუტას. არასდროს არაფრისთვის არ ავიმაღლოთ თავი. მადლობა შევწიროთ ღმერთს, რომ მოგცა ეს წყალობა, გაგვეკეთებინა სიკეთე. ჩვენი შესაძლებლობების ფარგლებში. არა ზოგიერთი ამბობს მე უფრო მეტი მინდა, თუ მეტი კიდე მაშინ შენ გაიხადე უკანასკნელი და ჩააცვი გლახაკს. ეს უკვე სრულყოფილებაა. ღმერთი ამასაც კი არ გთხოვს. არამედ იმას გვეუბნება, ნამეტნავისაგან რაიმე მიეცით. ბევრი როცა გაქვს, ცოტა ოდენი სხვას მიეცით. აი შეხედეთ დღეს რა ხდება. ეს ომების, რაც გაჩაღებული არის. იგივე ერთ-ერთი ეგრეთ წოდებული სუპერ სახელმწიფოს მეთაური, რომელიც თავისი ოდიოზურობით გამოირჩეოდა და ისევ დააბრუნა
გლობალურმა ხელისუფლებამ თავის გეგმები რომ შეასრულებინოს. ვენესუელას პრეზიდენტი სამარცხვინო გარემოებაში გაიტაცეს სულთან და ჩუაღამისას 80 ადამიანი მოკლეს ამ დროს, დაცვა მისი და ასე შემდეგ, ბევრი დაიჭრა. ქვეყანა უბედურდება. რისთვის სოფლიოში მეორე მარაგე ნავთობის. უნდა ეს იქნება ერთ-ერთი შტატი, კანადა სხვა იქნება, გრენლანდია და რა გამოდის? ყველაფერი შეიძლება. რადგან შეიძლება შეერთებული შტატებისთვის, მაშინ ვკითხულობთ არ შეიძლება რუსეთისთვის მაგალითად. სიტყვაზე ვამბობ. ხოლსული მას აკრიტიკებენ, რუსოფობიამდე არიან სიგიჟეში მისული. ამ დროს ჩუჩუმად ისინი სარგებლობენ თვითონ. ასევე ჩინეთზე ბევრ საკმაობს ამბობენ, მაგრამ თვითონ სარგებლობენ მისი სიკეთეები. ჩვენ ვიგრძალავენ, რატო? რომ ჩვენ უნდა ვიყოთ ჩამოკიდებული დასავლეთზე. თვითყოფადი არ უნდა ვიყოთ თავისუფალი და დამოუკიდებელი სინამდვილეში. არა მხოლოდ ქაღალდზე. აი რა უნდათ მაგ. ეხლა ზოგიერთი მამაო ეს პოლიტიკა არ გვინდა. პოლიტიკა კი არა, შვილო, ეს არის ჩვენი ცხოვრება. ასეთი პოლიტიკა ბევრ ბოროტებას მოგიტანს უმოკლეს ხანში. შენ რომ იცოდე. ადამიანი მათთვის არის ბიოლოგიური ნედლეული, გლობალური ხელისუფლების. არაფერს არ წარმოადგენს. მათ აქვს თავისი ზესტამჩენობა და თავისი ძრახვების ასრულების სურვილი. რა შუაში აქვს პოლიტიკა? მე მოგიყვანეთ მაგალითი იმ სფეროდან, რომელსაც თქვენ შედარებით უკეთ იცნობთ, ვიდრე სახარებისეულ სწავლებას. აი რატომ მოვიყვანე მაგალითი. ასე მაგალითად იონე ოქროპირის დროს ანტიოქიაში იმპერატორის ბიუსტი დაამსხვრიეს. კანონის მიხედვით სიკვდილი ეკუთვნოდა ვინც ეს გააკეთა. ეს მასიურად გააკეთა ხალხმა ანტიოქილებმა. იონე ოქროპირმა უშუა მდგომლა მეფემ რო გამოგზავნა მხედრობა. შურის აძიება კანონის აღსასრულებლად და დაინდო მეფემ იონე ოქროპირის გამო. და რამხელა იყო იონე ოქროპირი, წარმოიდგინეთ რომ შუმად მოიტაცეს კონსტანტინოპოლის პატრიარქად. თქვენ ხო იცით, სულ ერთვილებს ისე უყურა არ ანებებდნენ. ერთი თვე, ორი თვე და განრისდა უკვე იმპერატორი და დაჟაუნდოდა ამ ეკლესიური მორწმუნეების, რომ იმპერატორის ბრძანება არ სრულდებოდა. და იონე ოქროპირმა რომ დაინახა რომ უკვე აშკარად უსამართლოდ ამოხოცავდნენ ამდე ხალხს, მოელაპარაკა კარისკაცებს, ჩუმად ჩუაღამისას ჩაბარდა და გასურეს კონსტანტინოპოლისკენ. აი წყემსი კეთილი. თორე მას არანაირად არ აინტერესებდა დედაქალაქის, ესე იგი, პატრიარქობა, ეპისკოპოსობა. პირიქით, როდესაც ჩავიდა, თუ წაგიკითხათ ჩვენ თარგმნით მისი ცხოვრება საკმაოდ სქელტანიანი წიგნი, ჯვარსახვანი გზა ჰქვიან ამ წიგნს, თხოვთ გაეცანით ყველანი. თავდადებული მაგალითია ჭიშმარიტი მოძღვრისა და ქრისტიანისა. როდესაც ამხელად გზავრობის შემდეგ და სხვა მიუახლოვდნენ და მთელი არათუ კონსტანტინოს შემოგარენი ლამპრებით შუაღამეს დაემთხვა, გამოვიდნენ ნავებით, ვისაც რა შეეძლო, გამოვიდნენ შესახვედრად იონე ოქროპირის. პირველივე შეხვედრის დროს, ნახეთ იმპერატორს და არისტოკრატიას რას ეუბნება სამეფო კარს. არ ვაპირებ თქვენ სამეფო ნადიმებზე ჯდომას. მე ჩამოვედი რომ ღვთის სახელით ზნეობა გავმართო. წარმოგიდგენია თქვენ და მისი ეს სიმართლე და მრავალი სიკეთე გახდა მიზეზი მისი საყდრიდან ჩამოგდების ეპისკოპოსისა და გადმოსახლების საბოლოოდ აფხაზეთში ჩვენთან. მაგრამ გამოთქმა რო ამბობ, ჭირი ხეირად გვექცაო ჩვენ ქართველებს. აგერ ამხელა წმინდა მამის სარკოფაგი არის და სადაც ფეხი დაუდგავს ამ მამას. და როდესაც გახსნეს 39 წლის შემდეგ სარკოფაგი აფხაზეთში მისი აღმოჩნდა რომ ორწნელი იყო სხეული. შემდეგ დროთა განმავლობაში გაიხსნა. დარჩა მხოლოდ ყური. ამ ყურის ისტორიაც მომიხსენებია და იმ წიგნშიც არის ნათქვამი, პავლე მოციქული საკუთარი ეპისტოლების განმარტებას ეშურჩულებოდა ამ ოქროს ყურში, შეიძლება ესე ითქვას. კარგით, ამასაც თავი ვანებო. არანაირი პოლიტიკა მოვიყვანე მაგალითად თქვენთვის ნაცნობის სფეროდან. საერთოდ თუ ხარ სამართლიანი, თანმიმდევრულად უნდა იყოს სამართლიანი. რაც შეეხება ახლა თქვენ როგორ ზოგიერთმა დაწერო რუსეთის მომხრია და ალია და ჩალია ასეთებს პასუხობ. ყველა თათარია. სიბოროტეს მახსოვს, რუსეთის სიბოროტეს მახსოვს და ამერიკის ცბიერებასაც ხედავ და უარყოფით შედეგებს. რა გინდა ერი გაგეხლით შეშუაზე, ყველაფერს თავი დაანებე. აი ეს ყდარისულები, ფულგადახდილები, დაწანწალობენ რუსთაველზე და თავს იწონებენ რომ მეორე წელიწადი დაიწყო. შვილო, ვირია,
გინდ ერთი წელი ახეტიალე, გინდ ორი წელი და გინდ რუსთაველზე გაეყვანა და გინდ გურჯაანის ველმინდორში. არსებითად არ შეიცვლება. ქვეყანას კი ურევენ ამით. და ასე შემდეგ. ესე იგი, სულ რომ მკვდარი აღუდგინოს ამ ხელისუფლებამ, მაინც სიტყვია რომ ეს არ მოხდა. იმიტომ რომ წინასწარ ამოჩენებული აზრი აქვს. ეგ იცით რას გავთ ახლა ამით დავამთავრეთ. რა გურჯაანი ვახსენე, მეზრიშვილი ხო გახსოვთ ულვაშებიანი რაიკომის მდივანი კახეთიდან, ერთ-ერთი რაიონიდან. ესე იგი, შევარდაძეზე კითხეს, რომ ეს თეთრი მელა რო დაბრუნდა, რუსეთმა რო გამოუშვა აქ კრემლიდან და ქვეყნის სასაწიოკებლად. ხო და ეთახმებიო და კიო და ჯერ არ უთხოვსო, წინასწარ ვეთახმებიო. აი ესენი არიან, აი. ეს გავლენის აგენტები და აგენტები ყველაფერში წინასწარ ეთახმებიან. სულ არაფერი არ იცოდნენ რაზეა ლაპარაკი. დავანებოთ ამათასავე, მაგრამ ესე ჩვენი მწარე სინამდვილეა. ისინი ჩვენი ხორციელი ნაცვლავები არიან. გზას შეცდომილი ცხოვარი და რა კი იგავსებს საუბრობ უფროს უმცროს მასზე, ჩვენ რა ვიცით, შეიძლება მათ შეინანონ და ჩვენ წარწყვდეთ. სადაც წაგასწრებ, ესაიას პირით ამოსუფალი, იქ გაგასამართლებ. ბოლო წამის ყოფა და ამოსუნთქვა როგორი გექნება. აი ამის მიხედვით იმშელებს. ეხლა ეს ამის იმით არა, რომ აი მე ამოვისუნთქავ ასე ისე გამოთხვა რომ გავაგზელო. მთელი ცხოვრება, რასაც აკეთებს ადამიანი, ძირითადში ისე ამთავრებს ცხოვრებას. ეს უნდა იცოდეს. რაღაცა სასწაულები არ ხდება. მთელი ცხოვრება, რასაც აკეთებს, იმით ამთავრებს ადამიანის ცხოვრებას. და პატრიარქის არ იყოს ჩინური ფილოსოფიიდან რო ამბობს, რასაც სხვას უკეთებ, კარგს უკეთებ თუ ცუდს უკეთებ, იცოდე რომ საკუთარ თავს უკეთებ და ამაზე ყველა უნდა დავფიქრდეთ. მაშასე ცხოვრობდა არაწმინდებით გაფლანკა ყველაფერი და ვითარცა წარაგო მან ყოველი მის იყო სიკვდილით ძლიერი მასოფელსა და იწყო მან მოკლება. ხედავთ როგორ არ ნათქვამი. გულისხმიერად უნდა ისწავლოთ წმინდა წერილის კითხვა. ეს ზერელეთ კი არა, კითხველი და გადამკითხველი რო უწოდა გალაქტიონმა პოეტმა, არამედ გულისხმიერად და მამათა დახმარებით. კერძოდ აი ნაკეთ როგორ არ ნათქვამი. და ვითარცა წარაგო. იმაზე ადრე არ ჩამოვარდა იმ უცხო ქვეყანაში. შიმშილი, სიკვდილი, ძველ ქართულად შიმშილს ნიშნავს. ვიდრე ყველაფერი გაფლანგა მან. ანუ რა, შიმშილი რო იქ მოხდა, ღმერთის დაშვებით მოხდა პირველ ყოვლისა ამ ადამიანის და ამნაირების ჭკუაზე მოსაყვანად გულისხმაში ჩასაგდება. და ვითარცა მას წარაგო მან ყოველი მხოლოდ ამის შემდეგ იყო სიკვდილით ძლიერი მასოფელსა და იწყო მან მოკლებად. მოკლებად რაც ნიშნავს, გახდა გაჭკნა, მოაკლდა ყველაფერი. თანაეხლა წარმოიდგინეთ ჩვენ შეჩეული რო არის ადამიანი თქვენიანი თვითონ ბაირამობას. კარგს ჭამს, კარგს სვამს, მეძავებშია, ნებებს იცხრობს, აღთოვანებულია ამ ყველაფერი და უცბად გამოგეცლება ყველაფერი ეს. იმიტომ იქნება საზარელი ანტიქრისტეს მოსვლა, კომფორტს რომ არის ხალხის შეჩეული დიდი ნაწილი. ღარებსაც თავისი კომფორტია, გულახდილად რო გითხრათ. შედარებით. ანუ ყველანი თითქმის ვართ გემოთ მოყარებასა და ნაკროვანებაში. და ვეძიებთ სიამის წყაროებს. ზოგი ნარკოტიკებშიც გადადის აქ. არა მარტო მეძაობაში და გაუყუყმართებულ სოდომურ ცოდვებში. იმიტომ რომ აი ახლა ვნახავთ, როცა ადამიანს სულიერი სიცარიელი აქვს, სათარი ღორის რქაი, როგორც იგავშია ნათქვამი, ღორის ქატოც კი ჭამოს. და ამაშიც ერთგვარი სიამოვნება მიიღოს. მაშასე ჩამოვარდა სიყმილი, იწყო მოკლება და მივიდა და შეუდგა ერთსა მოქალაქესა მის სოფლისასა, ხოლო მან წარავლი და იგი ველათვისა ძოვნად ღორთა. გესმით თქვენ როგორ გაშირვებია? უმდიდრესი კაცის შვილი ნებიერად აღზრდილი, მეღორედ დადგა. და ესეც არ არის ყველაფერი. ორი საჭმელიც კი ენატრებოდა. და გული ეტყო და განწყებად მუცლის არქისა მისგან ერთგვარი მცენარია, რომელსაც იქ პირუტყვი ჭამს. თხის რქაქვია. მუცლის რქაქვია ამ საჭმელს, რომელიც უპირატესად ღორები ჭამენ და არავინ სისმალს. ესე იგი, იმასაც კი უგრძალებდნენ, რომ ღორის საჭმელი ბალახი მიეღო. მაგრამ ეს ყველაფერი აუცილებელი იყო მასში სინანულს გაეღვიცა. და ნახეთ, არავინ არცის თუნდაც ღორის საჭმელი. აი ამის შემდეგ ნახეთ უფალი რას ამბობს. და მოეგო რაი თავსათვისა, ანუ გონს მოვიდა რა, გონს მოეგო რა. თქვა თავის თავში მსჯელობს. რაოდენთა სასყიდლით დადგინებულთა მამისა ჩემისათა მათ პური თავზე გადაზდისო პური და მე აქა სიყმელით წარწყვდები, ანუ შიმშილი.
აღდგე და წარმიდე მამისა ჩემისა და თქვა მას ნახეთ ეხლა გულში იწვრთნის რა უნდა უთხრას მამას და როგორ უთხრას რომ უარი არ უთხრას მამამ აქედან კიდევ ის ჩანს ასეთი მისი შინაგანი შილობიდა რომ მამას სინამდვილეში არ იცნობს როგორი მოწყალია და თბილი გულის ადამიანი შვილების მოყვარული დღემდე არ იცის მან არიან ასეთი ადამიანები ჩვენ შორის არანაირად არ აინტერესებთ მშობლები მშობლებისგან აინტერესებთ რაიმე მიიღონ სიკეთე მატერიალური რა თქმა უნდა სულიერ სიკეთეს ნაკლებად ან სულაც არ იღებენ ჩევადარიგებას დამოწვრას და ასე შემდეგ მაშასე ეხლა აწყობს სიტყვებს ალაგებს როგორ უნდა უთხრას მამას რომ ამ გაძვალტყავებულმა შვილმა უარი არ მიიღოს მამაო ვეტყვიო როცა მივალ მასთან მამაო წოდე სად მიმართა წინაშე შენსა და აღარა ღირს ვარმე წოდება ძედ შენ და არამედ მყავმე ვითარცა ერთი მუშაკთაგან გული რომ მოულბოს ნახეთ რა სამოს მიმიღე დამიბრუნე არა როგორც შვილი არამედ როგორც ერთი მსახურთაგანი მუშაკთაგანი და აღდგა და მოვიდა იგი მამისა თვისა სათქმელად ადვილია მაგრამ შორსა ქვეყანასაც წავიდა ბევრი არა თუ ცოტაი არა როგორც იტყვიან ხოლმე ბოლოს ჩამოვიდა და მიუახლოვდა მამის სახლს და ვიდრე შორსღა იყო იხილა იგი მამამან მისვან და შეეწყალა ესე იგი როგორც იტყვიან ხოლმე მამას თვალები გაწყალებული ჰქონდა გზაზე ყურებით სადღაც გულის სიღრმეში იმედი ჰქონდა რომ დაბრუნდებოდა ალბათ შემოქმედ ღმერთს გულშიც ევედრებოდა და ლოცვითაც ეტყოდა ეს მამა რომ დაბრუნებულიყო ესე იგი ჯერ კიდევ შორიდან დაინახა და კი არ დაელოდა რომ კაცრი განაჩენი გამოეტანა თუმცა იმსახურებდა არამედ მირბიოდა იგი არაფრად დაგიდებდა მამის ღირსებას შვილი რომ ცოცხალი დაინახა ეს მისთვის ყველაფერი დაივიწყა და მირბიოდა იგი და დავარდა ქეთს ან მხარსა მისა და ამბორს უყოფდა მას და რქვა მას ზემან მან ნახეთ გულში რასაც იწვრთი და ეხლა შევხედავ თუ ყველაფერი აღარ ათქვა რატომ იმიტომ დაინახა რომ მამამ უკვე შეიწყალა და რაღაცა ჭიროა უთხრას რომ მიმიღე როგორც მსახური ნახეთ რა უთხრა როცა მამა მოეღია ატირდა მის ქეთზე და ამბორს უყოფდა ამბორის ყოფა ძველ ქართულად ნიშნავს სულიერ კოცას კოცნა ოღონდ სულიერი ანუ ამაში უფრო სიყვარული პატივისცემა მოგრძალება ჩანს და მამა იჩენს აი ამ უძღები შვილის მიმართ ამ ყველაფერს მამო წოდე სად მიმართა წინაშე შენს ანუ ღვთის წინაშე წოდე და შენს წინაშე და აღარა ვარ მე ღირს წოდება ძედ შენდა თქვა მამამან მისმა არც დააცალა და თუ თქვა შვილს დანარჩენი რომ მიმიღი არა როგორც ძე შენი შვილი არამედ როგორც ერთი მუშაკთაგანი თქვა მამამან მისმან მონათათვის და შვილისგან სახე მიიბრუნა მსახურებისკენ და უბრძანა გამოიღეთ სამოსელი პირველი და შემოსეთ მას და შეაცუდ ბეჭედი ხელსამისა და ხამლი ფერხთამის ანუ შვილის ღირსებაში უთქმელად აღადგინა თავისი ამ ბრძანებით და მოქმედებით ჩვენ ცოტა გვიან ერთ-ერთ წმინდა მამასთან მთავარეპისკოპოს დიმიტრისთან მორედოვთან ნახავთ რას ნიშნავს რომ სამოსელი პირველი ხამლი ან ფეხსაცმელი ძველ ქართულად რას ნიშნავს ბეჭედი და სხვადასხვა ადგილ-ადგილ განმარტავთ მაგასაც და გარდა მაგისა ამასაც არ დაჟერდა მამა მოიბთ ზვარაკი იგი ჭამებული და ყველაზე საუკეთესო თავის პირუთხში საკლავში შეარჩევინა და უბრძანა რომ დაეკლათ მამათა განმარტებით ეს ქრისტეა ძემ მხოლოდ შობილი ზეციურმა მამლა გაწირა დაკლულიყო გოლგოთის თხემზე ჯვარზე ჩვენისა ცხოვრებისათვის თუმცა ამას როცა ვამბობთ ეს არ ნიშნავს იმას რომ ეს უნდა მამას და ეს არ უნდა ძეს ან სული მამას ძეს და სული წმინდას ერთი ნება აქვს ერთი ხელმწიფება ერთი სიხარული ერთი ნეტარება ერთი საქმე ყოველი ცოდვილი ადამიანის მოქცევა ჭეშმარიტების ხონებისაზე დაყენება ერთადერთი განსხვავება მხოლოდ მათ შორის გამოვნობითი ძველ ქართულად რო ვთქვათ ანუ ჰიპოსტასური მამა არის უმიზეზო და მიზეზი ყოველთან მათ შორის ქრისტეს მიზეზი ძე არის მხოლოდ შობილი და სულიწმინდა არის მამისაგან გამომავალი ეს არის მათი ჰიპოსტასური თავისებურება ყველაფერი დანარჩენი რაც ჩამოთვალე და ზოგი რომ ვერ ჩამოთვალე აქ საერთო ისე რომ ის რომ ქრისტე დაეკუნა გოლგოთაზე ეს იყო არა მარტო მამის ნება არამედ ეს იყო ძის ნება და იყო ნება სულიწმინდა ღმერთისა და ესე იგი მოციქული ამბობს
პავლე რომ იმდენად მორჩილი იყო მხოლოდ შობილი ძე ღვთისა მამისა რომ მორჩილი იყო ვიდრე სიკვდილამდე მამის სიყვარულისთვის და მორჩილებისთვის მოიმოქმედა და მას როგორც თან არის რა თქმა უნდა როგორც თან არის მაიცოდა რომ ეს იყო აუცილებელი ცოდვილი ადამიანის დაკარგულ სამშობლოში ანუ სამოთხეში დასაბრუნებლად ისე რომ ჩვენი ცხონების საიდუმლოება თანაბრად აღასრულა მამამ ძემდა სულიწმიდა მაგრამ უშუალოდ ეს აღასრულა ძევთისა ასეთი იყო ყოვლადწმინდა საების ღვთაებრივი საბჭოს განჩინება ადამიანურ ენაზე რო ვთქვათ მას უბრძანა მოიბძვა რა კი იგი ჭამებული და დაკალდა ჭამოდა ვიხარებდნენ რამე თუ ძეესე ჩემი მომკვდარიყო და განსოცგდა წარწმედო იყო და იპოვა და იწეს განცხრომად მოუხმო თავის მეგობრებს ნაცსავებს ახლობლებს და განცხრომას მიეცნენ იმის გამო რომ შვილი გადარჩა და ცოცხალი დაბრუნდა აი რა ამბობს ამის შესახებ მთავარი ეპისკოპოსი დიმიტრი გარყვნილებითა და შიმშილით ქანს გაწყვეტილი ბრუნდებოდა თავის მამასთან უბედური ჭაბუკი და რა არც ერთი სიტყვა გაკიცხვისა არც ერთხელ მრისხანეთ შეხედვა მამის გულში მამობრივმა სინასემ გაიღვიძა რომელიც უბედურში ხედავდა არა დამნაშავეს ბოროტ მოქმედს არამედ შვილს ღვთის თვალში ადამიანის სული მთელ სამყაროზე უფრო ძვირფასია ხოლო მოქცეულ ცოდვილს ღმერთი შორიდანვე ჭვრets და ხელგაშლილი იკრავს გულში განბარტავს ეხლა რომ ხორციელ მამაზე კი არა ელაპარაკი ზეციურ მამაზე და როგორი დამოკიდებულება აქვს მას ცოდვილ ადამიანთან და როგორ ცდილობს სინანულში მოიყვანოს მას ღვთის თვალში ადამიანის სული მთელ სამყაროზე უფრო ძვირფასია ხოლო მოქცეულ ცოდვილს ღმერთი შორიდანვე ჭვრets და ხელგაშლილი იკრავს გულში როგორღაც ამ სიტყვებზე მოგონდა თეოდორ დოსტოევსკის გენიალური რუსი მწერლის ნათქვამი რომ ბავშვის ერთსლებლად მთელი სამყარო არღისო ისეთი ძვირფასია ღვთის წინაშე და უბრძანა მამამ თავის მონებს გამოიღეთ სამოსელი პირველი და შემოსეთ მას და შეაწვდ ბეჭედი ხელსამისა და ხავლი ფეხთა მისთა სამოსელი ესე სიმბოლოა უბიწოებისა უმანკოებისა გარდა მაგისა ეს გვაგონებს ემბაზიდან რომ ამოყავთ ახლად ნათელღებული მას თეთრი სამოსელი უნდა შემოსვა ნისდა იმისა რომ დაეფლა ცოდვები ამ ადამიანისა ემბაზში ნათლობის წყლებში და აღმოჩნდა ახალი ადამიანი თეთრი სიწმინდეს უბიწოებას ცოდვათა მიტევებას მოასწავებს ესე იგი ბრძანა რომ როგორ შეიძლება თქვენ ამ თუ ადამიანი ხო ერთხელ ინათლება აგერ წამს წმენის სიმბოლოშიც იგივეა ნათქვამი წამს ერთ ნათლისღებას აღვიარებდა როგორ კიდევ და კიდევ უნდა მოინათლოს რომ განიცმიდოს სამოსელი ხელახლა შემოას არა წმინდა იოანე ოქროპირი ამბობს ჩვენ გახსენებული რომ ყოველი გულითადი სინანული და ცრემლი არის ახალი ემბაზი ქრისტიანისთვის ახალი ნათლისღება არის როცა სინანულითა და ცრემლით განიბანება და განიწმინდება და აღმოიშობა ახალი ადამიანი დაუსრულებად გვაძლევს ამას დედამიწაზე ამის საშუალებას რა უდგას წინ სინანულს რა ღვიჭის თავს რატო ვიკავებ შორს რატო ვიჭერთ თავს როცა ღმერთმა ასეთი მადლიანი არა მარტო ეს საშუალება არამედ მრავალგვარი საშუალება 7 საეკლესიო საიდუმლოებო მარხვა ლოცვა წმინდა წერილი და 1000 რამ მოგონიჭა ღმერთმა სული საცხოვნებელად მაგრამ ისეთი ზარმაცები ისეთი უგულისხმობები ისე ვარ დათქმული შეუფერებელ გულის სიტყვებში და ცოდვებში რომ აღარც კი გვინდა ნება გვაქვს პარალიზებული ვისაც გვესმის თუნდაც აღარ გვინდა ეს აი რამდენი მინახია ასეთი მრევლშიც გარეთაც ახლობლებში ადამიანი კვდება გინდა დაეხმარო და არიღებს დახმარებას ან ეცინება აბუჩად იგდეს სარწმუნოებას ღმერთს მაგრამ ჩვენ ასეთი წერიდანაც გვინახავთ სინანულით მოქცეული ადამიანები ამიტომ განკითხვისთვის როდი ვამბობ ამას ასეთი ადამიანებისთვის ეს მდგომარეობა თითქოს ბუნებრივია ისინი უკვე სულიერად ბრმები არიან გარედან შეგონებას აღარ იღებენ დაეუფლათ ამპარტავნება მზაალობა თვითდაჯერებულობა აი ეს არის მათი კრედო მათი მსოფლმხედველობა ასე აზროვნებენ ასე კერავენ ასე ჭრიან ამიტომ ამბობენ წმინდა მამები არის ესეთი ცოდვები რომლისაგანაც ამის ადამიანის გამოყვანა ადამიანს აღარ ძალუძს მხოლოდ უფლის ანგელოს ან უშუალოდ ღმერთს ძალუძს ამ ადამიანის გამოხსნა ამ ბოროტებისგან და ესეთი გაბოროტებული იქნებიან ბოლო ჟამის ადამიანები უაღრესად პიკი იქნება ბოროტების და როგორც წმინდა ნილოს მირუმდინარე ამბობს და წინასწარმეტყველებს ბოლო ჟამის ადამიანები თვით სატანასაც და ეშმაკებს გადააჭარბებენ სიბოროტით
რა უნდა იყოს ასეთი რა. ადამიანში არის უდიდესი რამ დამარხული ღვთისაგან. აი ერთბაშად მაგონდება უფალმა რო განწმიდა ეშმაკეული. აი განკურნა. ეშმაკები შეღაღადებდნენ ამ კაციდან შეპყრობილიდან რომ ხადარინელიდან რომ ებრძანებინა ღორების კოლხი შესულიყო. ესე იგი ღორი როგორია არაწმინდა ცხოველი თვით ჟულითაც კი იმაშიც ვერ შევა თუ ღმერთი არ დაუშვებს. არა თუ ადამიანში რომელიც ხატად დამსგავსად შექმნა ამას ჩვენ უშვებთ. ბოროტ ჩვენში როგორც სულში ესრეთ ხორცში. უფალმა მისცა უფლება გამოვიდნენ ეშმაკები რომელიც აღმოჩნდა ლეგეონი იყო 10,000-ზე მეტია. ლეგეონი 10,000 ნიშნავს. ესე იგი რაზე მინდა მიგანიშნო როგორი დიდი რამ არის მაინც ადამიანი რომ ხომ შეპყრობილი იყო. ჭვაგონება დაკარგული ქონდა ამღრეული გონება. მიუხედავად ამისა ითმენდა 10,000-ობით ეშმაკის ლეგეონის ყოფნას. და ეს ლეგეონი რომ შევიდა ღორების კოლხში 1000-ობით ღორის ძოვდა იქ 100-ობით და 1000-ობით გაცოფდნენ ჭყვიდან გადავიდნენ შეიშალნენ და შეშინდები გადაცვიდნენ კმოდეთი ზღვაში და თავი დაიხვჩეს გენესარეთის ზღვაში. ესე იგი წარმოიდგინეთ რა არის ახლა წარმოიდგინეთ განწმენდილი ადამიანი როგორი დიდი ძალის მფლობელია. აი ერთი მაგალითი ეს ასოციაციები სადაც ამ საუბარში იფეთქებს ხოლმე ჩემში. მოსე წინასწარმეტყველი ჩვენ რომ ახსენეთ ჯულისდებელი წინასწარმეტყველი როდესაც ღმერთი როგორც არაერთხელ განურისდა ერთსა პირისაგან მიწისა ისრაელი მისი უშდულოების გამო უნდა და აღეხოცა მოსე დადგა შორის ღვთისა და შორის ერისა და ევედრებოდა რომ ეპატიებინა და ნახეთ უფალმა რა უთხრა ღმერთმა როცა ჭყალით უფყრია ცანი დაქვეყანა და ერთი ნებით თაებრივი ნებით შექმნა ყოველივე ხილული და უხილავი რა ანგელოზ და ადამიანი რა უთხრა დადეგ მოსე ნუ ლოცულო შენი ლოცვა ჩემს რისხვას არაძლევს გასარքანს. ერთადერთი ადამიანი იყო მოსე, მაგრამ წმიდა და მართალი და უყვარდა ღმერთი და უყვარდა თავისი ერისშვილები და ნახეთ მისი ლოცვა როგორ აჩერებს მრისხანებას. გასარքანს არაძლევს. ისე რომ ცნობილი გამოთქვა ვიყავ, სპილოს ხორთუმზე კი არ ადგას დედამიწა წმინდანთა ლოცვაზე და ღვთის კაცთმოყვარებაზე. აი ეს არის სინამდვილე საყვარელი. ხამლი რას განასახიერებს? ხამლი ღვთიური მადლია, რომელიც უფლის ცნებათა გზაზე განგვამტკიცებს. ბეჭედი ნიჭია შვილობისა, რომლითაც ზეციურმა მამამ ღირსწყო გვიშვილა რა ქრისტეს მიერ. გარდა მაგისა ეს გვაგონებს რა კი ემბაზე და ნათლისღებაზეა ლაპარაკი, ბეჭედს, რომელსაც ადამიანი ემბაზი და ნამოსვლის შემდეგ იღებს. რომ შთაფლავს ყოვლადწმინდა სამების სახელზე ნათლობის ფორმულით მოსანათლ კათაკმეվել ადამიანს და ამოიყვანს შემდეგ მოკლე ლოცვა იკითხება სადაც აზრი ეს არის რომ სული წმინდის ნიჭებს ევედრება ეკლესიამ გულის სახით ახლად ნათელღებულისათვის ახალ ნათელღებით არ თავდება მხოლოდ მონათლით არამედ მირონი ეცხება მირონმა შეცვალა როგორც საქმე მოციქულთაში და შულის კანონში ჩანს სამოციქულო ხელდასხმა რომლითაც მოციქულები სული წმინდის ნიჭებს გადასცემდნენ სხვებს მოქცეულებს სარწმუნოებაში ნათელღებულებს და ესე იგი რა სიტყვები ითქვით როცა მირონი უნასხოს ანუ სამოციქულო ხელდასხმით რომ უნდა გადასცეს ნიჭები სული წმინდის ბეჭედი მონიჭებულარს სულისა მიერ წმიდისა ადამიანი იბეჭდება და როგორც მოციქული პავლე ამბობს თუ ეს რწმენით აღესრულება ეს ის ბეჭედია რომელსაც ვერავინ და ვერაფერი ვერ ახოცავს ადამიანისგან ვერც სატანა მათ შორის ეს უნდა გვახსოვდეს ჩვენ მოდით ახლა მოусმინოთ საყვარელო და შევხედოთ როგორ აღიქვა ეს ყველაფერი უფროსმა ძმა როდესაც ესე იგი უმცროსი ძმა დაბრუნდა განიავებული ქონდა მამის მემკვიდრეობა მეძავთა თანაც ცხოვრობდა მამამ კი მიიღო სიხარულით. მოდით მოусმინოთ მას. და იყო ზეიგი მისი უხუცესი ველსა გარე და ვითარცა მოვიდოდა და მოეახლა სახლს ამას ეს ხმა ის სიხარულისა და განსხვავებისაა და მოუწოდა ერთსა მონათაგანსა და კითხვიდა ვითარდა რა იარს ესე რატო იკითხა რატო არ შევი მისთვის ეს უცხორა მიიღო იმიტომ რომ მამა როგორ ჩანს აქედან მინიშნება გლოვობდა და ტიროდა იმ დაკარგული შვილისთვის უძღები შვილისთვის ამიტომ ფრიად განსაცვიფრებელი იყო უფროსი შვილისთვის რომ
ასეთი ზარზეიმი და განცხრომა იყო მამის სახლში და დაეკითხა მას რა იარს ესეო ხოლო მან ამ საფურთაგანმა თქვა მას რამე თუ ძმაი შენი მოსულარს და მამამან შენმა დაკლა ზვარაკი იგი ჭამებული რომელიც ცოცხლებით მოვიდა იქ განუ მარტა კიდეც რატო მოიცა ასე მამა ცოცხალი რომ დაბრუნდა ხოლო იგი უფროსი ძმა განრისნა და არა უნდა შინა შესვლად ხოლო მამა იმისი გამოვიდა და ლოცვიდა მას და მან ნახეთ როგორი თამდაბალის შანს როგორი სულგზელი როგორი მიმტევებელი და ათაგავისეთ პატრიარქატი არის მამა არის უპირველესი ავტორიტეტი თქო გახსოვს მაგალითად მართალი ნოე წარღვნის შემდეგ სემარო სიშიშვლე ნახა და ძმები დაჰპატიჟა რომ შეერცხვინა მამა და არც კი შეხედეს უკან წავიდნენ სემი და იაფეთი და ისე მიაფერეს თავიანთი სამოსელი ხო დაეფარა მამის სიშიშვლე როდესაც გამოფხიზდა არც კი იცოდა რა იყო ვინო პირველად იწლია საერთოდ ადამიანმა ნოეს სახით ესე იგი დალოცა სემი და იაფეთი და გამრავლებაზე აკურთხა და კეთილდღეობაზე ხოლო კამი დაწყებლა და ეს წევლა დღემდე მოაქვთ ამათ მოდგმას ესე იგი ამ მამამ კი აქ ამიგავში არც უცროსი შერისხა და არც უფროსი მიუხედავად იმისა რომ მზვაუბრულად მოიქცა უფროსი შვილი არიკადრა როგორც თქვენ იტყოდით სახლში შეცვლა გარეთ გამოუხმო როგორც პატარას მამა მორჩილად გამოვიდა და დაინახარა განრისხებული შვილი და ლოცვიდა მას პირიქით კი არ რისხავდა კი არ აგონებდა თავის ადგილს მამის წინაშე არამედ ლოცვიდა მას ესმოდა რატო შეიძლება განრისხებული იყო უფროსი შვილი ესე იგი ბრძენიც იყო მამა არა მარტო სულგზელი და მოყვარული და მან მიუყოდა რქვა მამასათვისა აჰა ესე რა ესოდენი წელი გმონენ შენ და არასა და მცნებელსა შენსა გარდავხეთ და მე არასა და მომეც ერთი თიკანი რაითამცა მეგობართან ჩვენთან თანა ვიხარებდა ესე იგი გადაყევიო თან შენს მამულში მსახურებას და თიკანი რა არის თიკანი ის არ მოგიცე რომ მომელხინა მეგობრებთან ამდენი წელია ვშრომობ და ოდესზე ესე შენი მოვიდა რომელმაც შეჭამა საცხოვრებელი შენი მეძავთა თანა დაუკალმა ზვარაკი იგი ჭამებული როგორც ჩანს ვიდრე უმცროსი შვილი წავიდოდა უფროსი შვილი ასე არ იხწოდა არ დადიოდა ყანაში არ მუშაობდა და ასე შემდეგ არ უვლიდა მამის მამულს ხოლოდ მას მერე რაც წავიდა დაიწყო გულსმოდგინე ჩვენი რატომ შეიძლება იმიტომ რომ ფიქრობდა რომ რისთვის ვიშრომო ესეც მეკუთვნის ეხლა ჩემი ლაშრომი მერეც მას უნდა გაუყონ და ასე შემდეგ რა მოკლედ რომ თქვა და ამიტომ ამბობს რომ შენი სამემკვიდრო გაფლანგაო თუ მისი ნაშრომიც იქნებოდა ეტყოდა უფრო აღშფოთდებოდა რომ არა მარტო შენი ნაშრომი არამედ ჩემი ნაშრომიც მის მან გაფლანგა შენ კი ადამიანი რომელიც მეძავთანა მოილხენდა და გაფლანგა ყველაფერი დაუკალმა ზვარაკი იგი ჭამებული ხოლო მარქვა მას ადამიანი ხო ღვთიურ სიყვარულს ვერ მისვდება ხშირად ჩემი თავის წოდვები რომ და გულის სიტყვები გამიანალიზებია სხვების აი მსოფლიო მოვლენებით გნებავ პოლიტიკური სამხედრო გულიდან ამომხდობია დავით გორამიშვილის სიტყვები დიდება მოთმინებასა შენსა უფალო იესო ამის მოთმენა ადამიანს არ შეუძლია და ადამიანებს ამის მოთმენა შეუძლია მხოლოდ ღმერთს ამიტომ დიდება მაშვენის ხოლო პატივი და თაყვანისცემა ხოლო მარქვა მას ნახეთ ასეთი მზვაობარი განრისხებული რამ უთხრა პრისხანებით უფროსმა შვილმა ხოლო მამა არ აყოლია პრისხანებაში არამედ შვიდად მიუგო შვილო მოეფერა კიდეც ამ სიტყვაში ჩანს ეს შვილო შენ მარადი შემთან ახარ და ჩემი ყოველი შენი არის ხოლო ხიარულება და სიხარული ჯერ არის რამე თუ ძმაიეზე შენი მომკვდარ იყო და განცოცხლდა წარწმებული იყო და იპოვა აი რატომ ხარო დასასრულისთვის ვიტყოდი წმინდა მამასთან ერთად ახლოვდება დიდმარხვა წმინდა ეკლესია შეგვაგონებს რა განცდისათვის თვისთა ცოდვათა ცდილობს არ დაუშვა სასოწარკვეთა და ჩვენს წულხილს ღვთის უსაზღრო მოწყალების შეხსენებით აკარვებს თავაზობს რა იგავს უძღები შვილის შესახებ ესე იგი შეინანეთ რაც არ უნდა მძიმე ცოდვები გქონდეთ მარხვის ძლით აღიხოცება ყოველივე და მამის წყალობით ანუ ღვთისა
უმწემესი ძის ბედი თითოეული ცოდვილის ხვედრია. როგორც კი ადამიანი მოიწიფება, აღმოჩნდება, რომ თავისი სულიდან საუკეთესო მას უკვე გაუფლანგავს ქარაფშუტულად და თავისთვის შეუჩნებლად წასულა უცხო მხარეს, ანუ ფიქრობს, რომ ღმერთს დაემალება, ღმერთი არ ხედავს. ხდება რა ნებათა და წვრილმან ცხოვრებისეულ ინტერესთა წარვარდნელში ადამიანი მალევე შეიქმნოს შინაგან სიცარიელესა და დაუკმაყოფილებლობას. მე არა ერთ ასეთ ცოდვილთან მისაუბრია, ისე როგორც ხებს ჩემ გამოცდილებიდან ვილაპარაკებ, იმიტომ რომ ეს ჩემთვის უფრო ახლობელია, რა თქმა უნდა. აუცხვებსაც ეს გამოცდილება. როცა ბევრს ცოდვაში ჩაყოფს ფეხს ადამიანი, საშინელ ცოდვებშიც საბოლოოდ ლამის ბოროტის ჭურჭელი ხდება, მოხდება ფრის განგებით, რომ ვარდები ასე მოდიან თუ საუბრობ, როგორი სულიერი სიცარიელია პესიმიზმი, სასოწარკვეთა, თვითმკვლელობის ფიქრები. აი მაგალითად თუ ადამიანი დაეწაფება მემთვრალეობას, იმდენად მასიურია ეს მოვლენა, რომ საგანგებო ხატიც კი არსებობს ღვთისმშობლისა ასეთებს რომ შეწევა ბარძიმის შეუსმელი. და არის ასეთი წმინდანის რომაელი მოწამე, რომელიც ესე იგი კურნავს ამ სენს თუ სარწმუნოებით მიმართავენ და გულდასმით. ასეთებთანაც ხომ მილაპარაკია შემეხედავს დავფიქრებულ ახლობლებში, მრევლში მოსულებში და ასე შემდეგ, როგორ სულიერ კრიზისში არიან ჩავარდნილები. უკვე მაგალითად ალკოჰოლით მოწამლულები არიან, ნორმალური ცხოვრება არ შეუძლიათ, საღად ვეღარ აზროვნებენ, თანდათანობით იძირებიან ცოდვებში, უმატებენ მემთვრალეობას სხვათა ცოდვას, განსაკუთრებაში სიმთვრალე ეს არის იგივე უგუნურება. ამ მდგომარეობაში შეიძლება კაცის კლამდეც კი მივიდეს თვითმკვლელობამდე. ასევე ემართებათ ნარკომანებსაც. და ყველა ამა თუ იმ მანკიერებით გატაცებულ, უბრალოდ იქნება ვთქვათ ეშვაკისგან ჩათრეულ ადამიანებს. ჩვენ უნდა გვიყვარდეს ცოდვილი ადამიანი, მემთვრალე იქნება, ნარკომანი, მეძავი თუ სოდომიტი, მაგრამ გძულდეს ცოდვა ადამიანში. ეს უნდა გავარჩიოთ ერთმანეთისგან. ბევრ ჩვენთაგანს ეს ეშლება, ეს არასწორია. ნუ მაღლოენ კაცი თავს ნუ იღერება, უფალი გეუნება წინასწარმეტყველის პირით. ყოველი კაცი სრულ არც ამო. ჩვენ რომ იმ პირობებში ჩავარდეთ, შეიძლება მე ჩემ თავზე მიმჟელია რა. უარესი შეიძლება გამეკეთებინა. გუშინაც მოვისმენ ერთ ახსარებაში, რომ განვიკითხავდი სხვებს იმის გამო, რასაც მე თავად ვაკეთებდი და ვაკეთებ და უფრო უარესით ჩამიდენია ამაზე. ამიტომ არავინ არ უნდა განეკითხო. ცოდვა განიკითხე, ეცადე მოიკვეთო, ილოცო საშესტომილი ახლობლისთვის, შორებელისთვის, მაგრამ განკითხვით ვეცადოთ არავინ განვიკითხოთ. აი მამაო რა განსხვავება განშასა და განკითხვა შორის? მინდა მაგები გვასწავლია, როდესაც ხვის ნაკლზე ლაპარაკობ, ცოდვაზე როგორც ვქნა, ეცადეთ რომ არ დაასახელოთ ვიზია საუბარი. ესე იგი ადამიანი კი არ განაკიქოთო, განაკიქეთ თავად ცოდვა. ცოდვაზე იმშელებ. ყოველ შემთხვევაში აუცილებლობის გარეშე სახელი არ გათქვათ იმ ადამიანის. ჩვენთან კი პირიქით ხდება. ხშირად ვამცირებ, ბევრ ცილსაც ვწამებ, გძულს ის ადამიანი არ გვიყვარს და გვიხარია, რომ მას ფეხი დაუსწა და ცოდვაში ჩავარდა. ასეთი ბევრი მომისმენია საუბარი. უცხო ქვეყანაში მოხვედრილი უძღების შვილივით ღვთისადმი გაუცხოებული სულით შიმშილს განიცდის, სულიერ შიმშილზე, სულიერ სიცარიელეზეა ლაპარაკი. როგორც ის გახდა იძულებული ღორების კოლტი ეძოებინა, ასევე ცოდვილის გრძნობის მიერ ხორციელ ვნებათა მეღორეობას ეწევა. ფიქრობს რა, ამ გზით სულიერი შიმშილი ჩაიკლას. ღმერთი ჩვენს თავისუფლებას არ ზღუდავს და არჩევანი ჩვენმე უნდა გავაკეთოთ. აი ეს ზოგჯერ აღსფოთება გვაქვს, ახლობელია თქვათ აი მანკიერებაში, ამა თუ მანკიერებაში, თუ ღმერთი არ არსებობს, რატომ მაშინ არ გამოასწორებს ასე? უნდა ითხოვო. ირებდით და გაგეღოს, ითხოვდით და მოგეცეს. ჩვენ ვხედავთ სახარებიდან და სახარების გარეთაც პატერიკული მოთხრობებიდან, რომ არა მარტო ამა თუ იმ ადამიანის რწმენა კურნავდა ადამიანს, არამედ მისი თანამგრძნობი ადამიანის ლოცვა და თანაგრძნობა და სიყვარული გულთან მიიტანა მისი გაჭირვება, აი ესეც კი საკმარისია, რომ უფალმა განკურნოს ესა თუ ის ადამიანი. მაგრამ სრულიად დაუმსახურებლად ადამიანი ცოდვილი, ლამის უღმერთო უკვე ერთბაშად
განკურნოს და მოაქციოს ასეთი რამ არ ხდება. ჩვენ დროში და სივრცეში ვიბადებით საგვარელო და დროში და სივრცეში უნდა მოხდეს აღესრულოს ჩვენი განწმენდას განკურნება და საბოლოოდ ცხონება. მას ღმერთი ჩვენს თავისუფლებას არ ზღუდავს და არჩევანი ჩვენმე უნდა გავაკეთოთ. გარნა იგი ჩვენს ცხოვრებას შეეწევა და საამისოდ ყველა მადლიან საშუალებას გვანიჭებს ცხონებისთვის. და თუ ჩვენ აქამდე უძღებშუც ბრმად მივდებდით ღვთისადმი ჩვენ სოდვიან გაუცხოებაში, ბოლომდე მივყვეთ მას სინანულით დამაბრუნებელ გზაზე. ესე იგი, თუ იმაში ვბაძავდით, ცოდვებში, ეხლა მოდი სინანულში მივბაძოთ. როდესაც რომელიმე ჩვენთაგანი სინანულის წრემლით ბრუნდება ღმერთთან, სახარულევანი შეხვედრა და ზეიმი მეორდება ყოველთვის სათაშინა. პირველ ყოვლისა შენი მცველი და მფარველი ანგელოზი ხაროს სათაშინა. საკმარისია უცხო ქვეყანაში მიმოხეტიალი ჟამი არ ზეციურ მამასთან დაბრუნებს დიდმარხვა ხედველობაში. ხო ვიხეტიალეთ დიდმარხვის გარეთ. ამდენ სოდვაში აღარ ჩამოვთვლი რა სოდვები გვახასიათებს 21 საუკუნის ადამიანებს. ეხლა ეს საკმარისია დავასრულოთ და ესე იგი ჟამი არ ზეციურ მამასთან დაბრუნებისა. დიდმარხვის გზით და ყველა იმ საიდუმლოების რაც აღესრულა წირვალოცა, ზიარება, ზეთის კურთხევის საიდუმლოება და ესე შემდეგ. მით უფრო რომ იგი დიდი ხანია ზეციური მამა მიგველის სიყვარული და სიხარულით აღსავსე შეხვედრა და სიყვარულით აღსავსე შეხვედრას გვიმზადებს. რომელსა მხოლოსა მამასა შვენის პატივი დიდება და თაყვანისება მხოლოდ შობილი ძით და სული თვიდა ღმერთით აზდა მარადის და უკუნითით მისამდე ამენ. დამდეგში დეულში სამი წირვა აღესრულება ჩვენს ტაძრებში აქ ხუთშაბათს არის სამი დიდი მღვდელთავრის ხსენება ვასილი დიდისა, გრიგოლ ღვთისმეტყველისა და იოანე ოქროპირისა. მამა იოანე აღასრულებს ადრესასწაულო წირვას. შაბათს არის ხორციელი შაბათი მიცვალებულთა მსოფლიო დღე, ასე ვთქვათ. ბოლო სახსნილო სუფრა შეიძლება გავუკეთოთ დიდმარხვამდე ჩვენს ახლობლებს და დღეისօრს კვირას არის საშინელი სამჟავროს ხსენება და ასევე ამ დღეს მშვიდობით ვიქენით საკვირაო წირვა აღესრულება. ამ სამი დღისა და დღესასწაულის მადლი ყოვლადწმინდა სამების სახელზე გეწეოდეთ თქვენ და სრულიად საქართველოს ამენ.